მოგესალმებით. ვინმეს არ ეგონოს, აი ესე დავიწყებ რა. ვინმეს არ ეგონოს, ვინმე არ ჩათვალოს, რომ ან რიხი დამივარდა, ან ტონი დამივარდა, ან შემართება დამივარდა პერსონალურად მე, ირაკლი ტაბლიაშვილს, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება და საქართველოს ხელისუფლების დამატება, დანამატი ცენტრალური საარჩევნო კომისია აპირებს გამოაქვეყნოს მონაცემები, რომელთა მიხედვითაც ქართული ოცნება პირველ ადგილზე გასულად კი არ გამოცხადდება ოდენ, არამედ გამოცხადდება გამარჯვებულად, ისე გამარჯვებულად, რომ მას ექნება შესაძლებლობა ექსკლუზიურად დააკომპლექტოს აღმასრულებელი ხელისუფლება. დიახ, ასე მოხდა და ჩემი არც ერთი პროგნოზი, არც ერთი შეძახილი, არც ერთი გამარჯვების დაცემული ყიჟინა იმის თაობაზე, რომ გავიმარჯვეთ, დაყრდნობილი პროგნოზზე, დაყრდნობილი შეგრძნებაზე, დაყრდნობილი ანალიზზე, დაყრდნობილი ემოციაზე, დაყრდნობილი ეგზიტ პოლზე და ასე შემდეგ არ გამართლდა. ერთი ხანობა ვიფიქრე, რომ ხო არ წამეშალა წინა ვიდეო ბლოგი, რომელშიც ყველას გილოცავდით გამარჯვებას და ვამბობდი შემდეგ რამესას, რომ ეგზიტ პოლების შედეგებს არსებითად ვერ შეცვლის ცენტრალური საარჩევნო კომისია მეთქი. მაგრამ მე ვიფიქრე და გადავწყვიტე, რომ არც წავშლი. იმიტომ რომ ეს იმ მომენტის სწორი ჯანსაღი ჯანმრთელი ემოცია იყო. რა მოხდა? მოდი ეს კითხვა დავუსვათ საკუთარ თავს. დავუსვათ ერთმანეთს და დავსვათ ზოგადად. რა მოხდა და ედისონ რისერჩი, რომელიც არის უავტორიტეტულესი, მოკლედ ავტორიტეტული ორგანიზაცია, მან გამოაქვეყნა მონაცემები ამგვარი: 41 სიმბოლური პროცენტი ემთხვევა მის საარჩევნო ნომერს, პარტიულ ნომერს ქართული ოცნება, 52% 4 ოპოზიციური პარტია, 7% გადაუნაწილებელი ხმები. გავიხარეთ ყველამ, იმიტომ რომ ედისონ რისერჩი როგორც წესი არ ცდება ხოლმე, არც ახლა შემცდარა დარწმუნებული ვარ. გამოხდა ხანი, საათნახევარი, 2 საათი და ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ უკვე ამ წუთისთვის, აი როგორ შეიძლება მერე კიდევ ნახოთ, მაგრამ ხო არ მოაკლდება ხმების ოდენობა, გამოაქვეყნა რომ 930,000 ამორჩეველმა, 930,000 ამორჩეველმა ხმა მისცა ქართულ, რუსულ ოცნებას. ახლა ბევრი ჩვენგანი დაიწყებს მეც, დაიწყებს იმის ვკითხებას, რომ იყო გაყალბება, ფალსიფიცირება, ზეწოლა, ჩაყარეს, არ ჩაყარეს, არ ვიცი. გულახდილად გეტყვით, არ ვიცი, იმიტომ რომ უკვე აღარაფერი აღარ ვიცი. მაგრამ რიხს და ტონს და შემართებას მე არავითარ შემთხვევაში არ ვაგდებ და ერთადერთი მიზეზის გამო არ ვაგდებ, ახლა უკვე ერთადერთი მიზეზის გამო. ჩავთვალოთ, რომ დაახლოებით 1,000,000 მოქალაქემ, ოღონდ მე საერთოდ არ მესმის რატომ, მისცა ხმა ქართულ ოცნებას. ჩემნაირმა მოქალაქემ, ერთ ცხვირამ, ორ ყურამ, ორ თვალამ, ორ ხელამ, არა, გიბოდიშებთ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს, ამას ისევ ამბობ, როგორც წესით არც უნდა ითქვას, ხო? მოკლედ ადამიანებმა, ჩვეულებრივმა ადამიანებმა ამ თვალსაზრისით ვამბობ. ჩავთვალოთ, რომ 1,000,000 მოქალაქე მისცა ხმა ქართულ ოცნებას, მეტმა 2,060,000 მივიდაო და გამოდის, რომ 1,100,000-მდე ხმა მიუღია ქართულ ოცნებას. სრული სიგიჟე მგონია, მაგრამ მაინც. მაგრამ მე ესე ვთვლი და არ ვაპირებ ამ ჩვენების შეცვლას. მე ვთვლი, რომ ეს 1,100,000 კაცი შეცდა. და ფეხები ვერ მომჭამოს ვერავინ, ვინც განსხვავებულად თვლის. მე არ ვებრძვია 1,100,000 კაცს. არ ვიწყებ ახლა იმის მტკიცებას. მე კი ვამტკიცებ, რომ ისინი შეცდნენ, მაგრამ ახლა რაღაც პისტოლეტით იარაღით დაპირისპირებას ამ 1,100,000 კაცთან და მათ მიერ არჩეულ ხელისუფლებასთან არ ვაპირებ. შეცდა.
მაგრამ მე არ ვაპირებ შესაბამისად რადგან შეცდა მე არ ვაპირებ ამ არჩევნების შედეგებთან შეგუებას ერთი რაც თავარია და რაც მნიშვნელოვანია მაგრამ ასევე და უფრო თავარი არის ის რომ მე არ ვაპირებ ამ ხელისუფლებასთან შეგუებას ამ ხელისუფლებისათვის ძალაუფლების დათმობას მე არ ვაპირებ რომ ამ ხელისუფლებას საბოლოოდ გავარუსებინო საქართველო ამიტომ ყოველ შემთხვევაში ყოველ კონკრეტულ ჯერზე მე სიტყვით და კიდევ სიტყვით საქმით და მერე ისევ საქმით და მერე ისევ სიტყვით მე ყველა ჩემს ხელთ არსებული რესურსით ვიდრე გამარჯვებამდე ვიდრე საქართველოს ნამდვილ გამარჯვებამდე თუ გლებავთ ესე ვიტყვი ვიდრე იმ საქართველოს გამარჯვებამდე რომელიც მე წარმომედგინა და მომავალში წარმოვიდგენ მე ვიბრძოლებ ყველა ჩემს ხელთ არსებული კანონიერი შესაძლებლობით ამ ხელისუფლების ამ რუსული ხელისუფლების დასამარცხებლად მე მესმის რომ ეს ბრძოლა გაიწელა და მე მესმის რომ სულ უფრო ცოტა მოქალაქე იქნება ჩემგვარად შემართული მე მესმის რომ ადამიანების მოქალაქეების ამომრჩევლების ნაწილს მოისხიდიან მოთაფლავენ დააშინებენ განდევნიან მათზე ფსიქოლოგიურ ზეწოლას მოახდენენ მაგრამ სხვა რა გზა მაქვს ესე ვიტყვი პირველ პირში რა გზა მაქვს დავჯდე და პაპუაშვილსა და ირაკლი კობახიძეს დინარაძესა და ირაკლი ზარქუას და ბიძინა ივანიშვილ რუს შევეგუო მე მესმის რომ ეს იქნება ძალიან რთული გზა რომელიც უზარმაზარ ძალის ხმევას მოითხოვს ფსიქოლოგიურ გამძლეობას მოითხოვს ფინანსურ გამძლეობას მოითხოვს იმიტომ რომ ესენი ხო ყველაფერს გადაკეტავენ ახლა მე მესმის და ჩემთვის ისევე როგორც ბევრისთვის ცხადია ეს არის ეს იქნება ურთულესი დღეებიც არა ხალხო თვეებიც არა შეიძლება კი არა ნამდვილად წლები მაგრამ ჩემ ზურგს უკან არის ჩემი ქვეყანა და ეს პათეტიკა არ გეგონოთ ეს სადღე გრძელო ან რაღაც მაღალფარდოვანი სიტყვები არ გეგონოთ დიახ ჩემ ზურგს უკან არის ჩემი ქვეყანა ჩემ ზურგს უკან არის ჩემი წინაპრები არიან ჩემი წინაპრები და ჩემს წინ არა ზურგს უკან არამედ წინ არიან ჩემი შვილები ჩემი შთამომავლები რომლებსაც რას ვთავაზობს ეხლა კალაძე რომ კალაძის დოლარებს რო კიდებდა მისი ცოლი ნაძვის ხეზე ამგვარ სახელმწიფოში უნდა ვაცხოვრო მე ჩემი შვილები და უნდა ვუთხრა რომ აი мама შენმა რაღაც ანუ მე ტენდერი მოიგებს ტენდერს მოვიგებ და 8000 ლარს შემოვიტან და ახალ ნაძვის ხეს დოლაროს ალბათ ვიყიდი ან ხიზილალა მექნება მასივარში არა შვილებო ბოდიში უმცროსი 3 წლის არის, არასრული 4-ის, უფროსი 24-ის არის, მაგრამ თქვენი мама მიდის უკომპრომისო ბრძოლის ვერ შეგუების გზით. ეს ამწუთიერი ჩემი განწყობაა და გულახდილად გეტყვით, არ მგონია რომ ამ განწყობას შევცვლი. სიტყვით და სიტყვით და მერე საქმით და მერე ისევ სიტყვით. ვიდეო ბლოგებით, ვიდეო რგოლებით, სტატიებით, სტატუსებით, საჯარო კომენტარებით, ინტერვიუებით, უკომპრომისო, მძიმე, მამხილებელი სიტყვებით მე სადაც არ უნდა ვიყო. მე გავაკეთებ ყველაფერს, რომ იმაზე უფრო ადრე დასრულდეს ეს ხელისუფლება, ვიდრე ეს ახლა არის მოსალოდნელი და ახლა კი მოსალოდნელია, რომ ეს ხელისუფლება გაჩერდება არ ვიცი 4 წელი არა ახლა ცვალე 8 წელიწადი 12 წელიწადი ბიძინა ივანიშვილი ამ და მეტიც ბიძინა ივანიშვილი ამ 12 წელიწადში შეხრავს ყველაფერს ოპოზიციას გადახრავს არასამთავრობო სექტორს მედიას ყველა მის მიმართ კრიტიკულად განწყობილ ადამიანს და ამას გააკეთებს ფეისბუქს კარნახით ბრძანებით მითითებით თამაში თქვენ
ვინც ქართულ ოცნებას მიეცით, ხმა კიბოდიშებთ. ქართველ ერს არ ვადანაშაულებთ არაფერში, რა საკვირველია არ ვადანაშაულებთ ქართველ ერს, მაგრამ თქვენ არ ახართ ქართველი ერი. ქართველი ერი არის ჩვენი წინაპარი და ჩვენი შთამომავალი და დღევანდელ დღეს ამ ვითარებაში 2024 წლისათვის დაემთხვა ისე, რომ ტვინ გამორეცხილთა უმრავლესობა ხართ ქართული საზოგადოების ის ნაწილი, რომელმაც ყოველ შემთხვევაში მიეცით ხმა ქართულ ოცნებას. რაღაც რა გინდა რა პროპაგანდის მსხვერპლი ხართ უმრავლეს შემთხვევაში. 99% თქვენგან და ეხა 1% რასაკეთებს არ ვიცი, არც მაინტერესებს. ამიტომ ქართულ და მარათონი, რომელიც იყო 12 წლიანი გამარათონ და 24 წლის განმავლობაში 24 წელი, კიდევ 12 წელი მეთქი ასე ვიტყვი. ღმერთმა უწყის, როგორ დასრულდება, როგორ მოტრიალდება და დასრულდება ერთ მშვენიერ დღეს ვითარება. მე არავის არაფრისკენ არ მოუწოდებ, ხალხო, ურთულესი დროება გვიდგას და მე არ მოუწოდებ ახლა ვინმეს იმისაკენ, რომ ისიც რა არის ახლა, ხელი არ ჩამოუშვათ ფერკი. ცხადია, სურვილია ეს ჩემი, რომ ხელი არ ჩამოუშვათ და თავი არ ჩაკინდროთ, მაგრამ მე კარგად ვაცნობი ვის სიგრძეგანებ იმ სირთულეებს, რომლებიც რომლებიც არის ქართული საზოგადოების წინაშე. ეს ერთი. მეორე, ოპოზიციურ სპექტრს. ქართული ოცნების ოპოზიციას, უკლებლივ ყველას. ორ რამეს ვეტყვი, როგორებიც ხართ, ისეთები ხართ. ხომ თქვენი კრიტიკა რო დაიწყო, არ დავამთავრებ ზეგამდე. არ შეეპუოთ თქვენ პირველ ყოვლისა. მიეცით მაგალითი რიგით იმ ამორჩევლებს, რომლებმაც გამოიმეტეს ხმა გინდა ედისონ რისერჩის კვლევების თანახმად, რამდენიც უნდა გქონოდათ თუ გაქვთ თუ უნდა გქონოდათ, გინდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის კვლევების თანახმად, სადღაც მიდევს ფურცელი, ვეღარ პოულობ კონკრეტულად ცესკოს მონაცემებით, ვინამდენი ხმა მიიღო. არ შეეპუოთ, არ გაურიგდეთ, არ გაბედოთ და არ გაურიგდეთ ამ ხელისუფლებას. ემანდ გახარიასაც მიმართავ, რომისთვისაც ხმა ბუნებრივი არ მიმიცია. და ნაციონალურ მოძრაობასაც, რომელიც ცესკოს მონაცემებით მეორე ადგილზე გავიდა. სულ არ მეცინება ამაზე. 25%-ს ვარაუდობდით და 9%-ზე ჩამოხვედით. ნაციონალები წამცდა ეხლა ცესკოს მონაცემებით ჩამოხვედით. წამცდა ეხლა მძიმე სიტყვა თქვენს მიმართ, მაგრამ თქვენი კრიტიკის დრო არ არის ეხლა. ახლა არის დრო იმ ამორჩეულის კრიტიკისა, რომელმაც მილიონზე მეტი ხართ თურმე, რომლებმაც რუსულ ოცნებას ჩააბარეთ საქართველო. აბარებთ საქართველოს. წუხვარ. ისეთივე ორთვალები, ერთშუბლები, მოდი ესე ვიტყვი, როგორც შუბლზე ზარღვაწყვეტილები ხართ უმრავლესობა თქვენგანი. რა უფლება მაქვს ქართული საზოგადოების კრიტიკისა? არა მაქვს. მე არა მაქვს ქართული საზოგადოების კრიტიკის უფლება. მაგრამ ილიას კი ქონდა. და ის წერდა, ჩვენისთა და ბედნიერი განა არის სადმე ერი, ყველა უნჯი, ყველა მუნჯი. დიახ, ილიას გადმოძახილია ეს 2024 წელს. მუნჯი და გამუნჯად უმრავლესობა თქვენგანი ბიზინა ივანიშვილმა. ხმა ჩაგაგდებინათ, კრიტიკული აზროვნება ჩაგიკლათ თუ გქონდათ ოდესმე და კატასტროფულ მდგომარეობაში აღმოგაჩინათ თქვენს და თქვენი თავი ჯანდაბას, თქვენი შვილები აღმოაჩინა ამ რუსული საქართველოს შექმნაში კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აგურის დადებით. თქვენი საშუალებით აგურის დადებით. მაგრამ არა მაქვს, მე ხაცხადი ილია მე არა ვარ და ესეთი ხმამაღალობის უფლებაც გასაკვირველი არ მაქვს. თავარი აქ არის ერთი რამ, რომ ქართული სახელმწიფოს იდეა გადარჩეს და ამისთვის ჩვენ გვჭირდება, ქართულ საზოგადოებას ჭირდება, ერთ-ერთ წინა ბლოკში ვთქვი, 500, 700, კაი 1000, 1500 შეუპუებელი და შეურიგებელი მოქალაქე. პოლიტიკოსები და ისინი მეორე პლანზე გადადიან ალბათ ახლა უკვე მაინც და საზოგადოებაში აქტიური, აი ციფრულ ეპოქაში აქტიური პირები. პატივია, ხაზგასმით ვამბობ, ამ 1500 ჯარისკაცში ყოფნა. მე ვიქნები
ამ 1000 არც ასეულს ვიტყვი, არც 300-ეულს, არც 700-ეულს. ამ 1000 უხეშად, ხო ცხადია? ვუტრირებ, ხო ცხადია? ამ 1500 მოქალაქეში. უკლებლივ ყველას, ვინც ბიზინა ივანიშვილს არ მისცა ხმა, მე უნდა გადავუხადო მადლობა, ვერაფერს ვერ ვიტყვი ხალხო. ამ წუთის მდგომარეობით, ამ ემოციური ჩემი მდგომარეობით, იმ კატასტროფის გააზრებით, რომელსაც ვჭრეთ მე, რაც ემართება ქართულ ჩემთვის საყვარელ უძვირფასეს ქვეყანას. ამ ემოციური მდგომარეობის გათვალისწინებით სხვას ვერაფერს ვერ ვიტყვი, თურმე მილიონზე მეტი ამომრჩეველი ხოლია რუსეთს აქ და რა უნდა გითხრათ? ერთადერთი რაც შემიძლია გითხრათ, რომ არ შეეგუოთ მაქსიმალურად გაწელეთ შეგუებამდე დრო. არ შეეგუოთ, იბრძოლეთ ყველა თქვენს ხელთ არსებული შესაძლებლობით კანონიერით, კანონიერით, რა საკვირველია. კანონიერითაც არ არის სწორი, მშვიდობიანით, მშვიდობიანით, რა საკვირველია. და არამშვიდობიანით, იმიტომ კი არ უნდა იბრძოლოთ, რომ ეს ზოგადად კანონდარღვევა, არამედ კვლელია თქვენს წინაშე. კვლელი რუსეთი, რომელიც აი ამ ბანდიტებს უბრძანებს, რომ ფიზიკურად გაგანადგურონ და ეს გენერაცია მთლიანად მოკლან, ერთი მოკლან და შესაბამისად 101 დააშიროთ. ამიტომ გაუფრთხილდით თქვენ თავს, ფიზიკურად გაუფრთხილდით თქვენ თავს, მაგრამ არ შეეგუოთ არასდიდებით და არავითარ შემთხვევაში. ძალიან ნაწყენიცა ვარ, გულახდილად გეტყვით, გაბრაზებული ხო არ ვარ, ემოციურად ხო არ ვარ, მძიმედ ხო არ ვარ, მაგრამ ვიღაცამ უნდა თქვას და ეს სიტყვები, მთავარი სიტყვები ამ ვითარებაში და ჩემი აზრით მე ერთ-ერთი ალბათ პირველ მთქმელი ამ სიტყვებისა, ეს მთავარი სიტყვები არის ესეთი: არ შეეგუოთ არას დიდებით. ამ ქართული სახელმწიფოს მარცხს, ანუ რუსეთის გამარჯვებას დროებით ამ ქვეყანაში, არ შეეგუოთ ოფლის და სისხლის და ემოციის უკანასკნელ წვეთამდე. არ შეეგუოთ თქვენი შვილების გარუსეთებას, რუსეთში აღმოჩენას. ივანიშვილი ამას კი არ პირებს, ეს გააკეთა უკვე პრაქტიკულად ამარჩევნების მოპარვით. განადგურდებიან გვიან, მაგრამ განადგურდებიან. აგერ მე და აგერ თქვენ.